Sătuiș amcurnaloda să se regăbule tu se bebit gamorcaulim scenaria. Amis gamois partot gamoi ene barogort xalxur medicina și aseve amcurnalo preparate bista samzade blat. Sătuiș kerkișei tăs triter penul scenar tebs darva procentam de eterze tebs. Kerks zamtarșii reben aşroben axmurben acutmatze ben anp coaben. Ii ene ben naqenisan naxarșis de samzade blat. Norci sătuiș kerki moxarșuiș asgamo obs didira odenobit lortos magwan nitiere bas romelit sepecturia podagris. Buasilis ada damtrobebis amcurnalot. Preparate რომელთაც საცხვის ყვავილის განამზადებენ გამოირჩევა შარდმდენი და ოფლმდენი მოქმედებით. კუჭის წვენის გამოყოფის გაძლიერებით, ასტიმულირებს საჭმის მომნელებელი ჯირკვლების სეკრეციას, აადვილებს ნაღვლის გამოყოფას. აღნიშნულ პრეპარატებს გააჩნია ასევე ანთების საწინააღმდეგო და დამაწყნარებელი მოქმედება. მათ წარმატებით იყენებენ როგორც სიცხის დამწევ და ბაქტერიციდულ საშუალებებს სხვადასხვა ანთებითი დაავადების დროს. რეკომენდებულია გასტრიტის, გრიპის, ცხელებით მიმდინარე დაავადებების დროს, პირისა და ყელის გამოსავლებ გინგივიტის, ლარინგიტის და სტომატიტის დროს. Საცხვის ყვავილების ნაყენი, ეგრეთ წოდებული საცხვის ჩაის სასიამოვნო არომატითა და სამკურნალო თვისებებით გამორჩეული სასმელია. ეს ჩაი ცხელისაღით უნდა მიირთვათ ძილის წინ გაციების ხველის თავის ტკივილის დროს. Საცხვის ყვავილის ნაყენი აბაზანების სახით რეკომენდებულია ნერვული დაავადებების დროს. Სამკურნალოა საცხვის ფოთოლიც. წინათ მას კომპრესის სახით თავზე იფენდნენ თავის ტკივილის დროს. Ხალხურ მედიცინაში განსაკუთრებული ადგილი აქვს საცხვის ნაცარს, რომელიც მიიღება საცხვის განხმარი ტოტებისა და ქერქისაგან. Ნაცრით მკურნალობენ კვებით ინტოქსიკაციას, ფილტვების ტუბერკულოზს, ფაღარას, კუჭისა და ნაწლავების დაავადებებს, ღია სისხლმდენ ჭრილობებს. Საცხვისგან იღებენ კუპრს, რომლითაც მკურნალობენ ეგზემას. Ხველის დროს პაციენტს ზურგზე აფარებენ კუპრით გაჟღენთილ ნაჭერს.